2020 წლის 9 თვეში საქართველოში მსუბუქი ავტომობილების იმპორტი 31%-ით, ექსპორტი კი 37%-ით შემცირდა. შემცირებული მაჩვენებლების მიუხედავად მსუბუქი ავტომობილები უმსხვილეს საიმპორტო და საექსპორტო საქონელში ხვდება. მიმდინარე წლის 9 თვეში მსუბუქი ავტომობილების იმპორტს პირველი ადგილი და მთლიანი იმპორტის 9.8% ეკავა, ექსპორტში კი 12.7%. ამ შემთხვევაში საუბარი, რა თქმა უნდა, რეექსპორტზეა. შემცირებაა როგორც მეორადი, ისე ახალი ავტომობილების ბაზარზე. ბიზნესი პანდემიის გარდა სხვა მიზეზებსაც ასახელებს. შემცირება ახალი ავტომობილების ბაზარზე გვაქვს დაახლოებით 35%. არის რამდენიმე ფაქტორი. პირველი არის ბუნებრივი პანდემიური გარემო. მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი საბანკო რეგულაციები, რომელმაც ეროვნულმა ბანკმა დაუწესა ჩვენ ბანკებს და იგულისხმობ 100,000 ლარამდე ღირებულების ავტომობილებზე სესხები მხოლოდ და მხოლოდ ლარში უნდა გაიცეს. საკმაოდ ძვირია ინტერესი ამ სესხებზე და ამ ყველაფერმა კომპლექსურად ძალიან ნეგატიურად იმოქმედა ბაზარზე. მიმდინარე წლამდე საქართველოსთვის მთავარი საექსპორტო ბაზრები მეზობელი და რეგიონის ქვეყნები იყო. 2020 წლიდან ამ სიას სომხეთი გამოაკლდა. მეზობელ ქვეყანაში ევრაზიის ეკონომიკური კავშირის საკმაოდ მაღალი საბაჟო ტარიფები ამოქმედდა და საქართველოდან ავტომობილების ექსპორტმაც აზრი დაკარგა. ვიცოდით, რომ ეს 2019 წელთან ერთად 2020 წელიდან უკვე აღარ იქნებოდა და აი პირდაპირ ასე ვთქვათ, აი რო გითხრათ, 10,000 ავტომობილიდან გახდა 0. პირდაპირ ძალიან სწრაფად. თუმცა კავკასიის ავტოიმპორტი ამბობენ, რომ ბიზნესისთვის ეს ცვლილება მოულოდნელი არ ყოფილა. ყველაფერთან ერთად ირკვევა, რომ პანდემიის მიუხედავად ავტომობილებზე მოთხოვნა არ შემცირებულა. სამაგიეროდ შემცირდა მიწოდება, რამაც აუქციონზე ავტომობილების ფასი გაზარდა. სიმართლე გითხრათ, ჩვენ თავიდან უფრო პესიმისტურად უყურებდით ამ ყველაფერს პანდემიის დასაწყისში. ვეგონა, რომ საკმაოდ დიდი შემცირება იქნებოდა მსყიდველუნარიანობაში მომხმარებლების, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან ეს ნამდვილად ეს არ არის და აი ეს შემცირება არის გამოწვეული საიდან. ამ ავტომობილების მიწოდება აუქციონებზე არის ძალიან შეფერხებული. ვთქვათ, აი კოპარტის წარმომადგენლები ვართ ჩვენ და კოპარტზე თუ სტაბილურად იდოხოლმე 300,000 ავტომობილი დასაყიდათ, ეხლა არის 150,000, 160,000, ანუ მოთხოვნა მსოფლიოში დარჩა და მიწოდებაში არის ახლა პრობლემები. აი ამ მიწოდებაში შექმნილი პრობლემები იწვევს რას, რომ ანუ უფრო ზვირად იყიდება ავტომობილები, არ არის იმხელა არჩევანი. მეორადი ავტომობილებისგან განსხვავებით მოთხოვნა შემცირებულია ახალ ავტომობილებზე. ტოიოტა ცენტრი თეგეტაში აცხადებენ, რომ ფასების შენარჩუნებას საკუთარი მარჟის შემცირების ხარჯზე ახერხებენ. ზოგადად 2020 წლისთვის საკმაოდ ამბიციური გეგმა ქონდა, როგორც გაყიდვების მიმართულებით, ასევე სერვის ცენტრის მიმართულებით. თუმცა აი ამ დაგეგმილთან შედარებით დაახლოებით 20%-იანი კლება ქონდა გაყიდვებში. მაგრამ ვფიქრობ, რომ შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე, ცუდი წელი არისო, 2020 წელს საკმაოდ კარგად შევხვდით და ასევე 21 წელს ხვდებით განახლებული მოდელებით. ძირითად საექსპორტო ბაზრებზე რეალიზაციის შემცირების პარალელურად დროა კომპანიებმა, რომლებიც საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტს ახორციელებენ, დივერსიფიკაციაზეც ისრუნონ. როგორც ჩანს, ეს პროცესი უკვე დაწყებულია. კომპანიების ნაწილის ინფორმაციით, სომხეთის ბაზრის დამბალანსებელი შესაძლოა ისეთი ქვეყანა აღმოჩნდეს, როგორიც მაგალითად ერაყია, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურდა.